Amnesty International is Mohsen Ebassad at Sakatulos Ambitus Gankut Niliera Shemzen and Daris Mohsen Yebuli, Republic Elebica Moh Maurnen. Tinahida Shalmavano Merabishus at the Zurabadishus is official document of Bimostrova, Romoshit Yeregishes as Netahar to Tankabis Armoloba, the Matishazenis Mizazabik Nebachsnil. With hot pinas of the Sabotaba, some contract abyss, we Nidan Bunabrivia Rokos Bujit Chesitira Masadaria, Romikitia Rom Tatsalta. Սայդյան դար ապ պինանսուրի ռեսուրսիտ մողտամ երաղիշեցկույթ ու շեսկիտով այսեց միշնով այնդես այնդես այնտերեսում։ Республиканების მიმართვის ობიექტი შინაგან საქმეთა სამინისტრო ოფიციალურ კომენტარზე უარსაცხადებს. თუმცა შოთაუტიაშვილმა რამდენიმე დღის წინ მაესტროსთან სატელეფონო კომენტარში განაცხადა, რომ წამებისთვის განკუთვნილი იარაღი საქართველოს მთავრობას არც ჩეხეთისგან და არც გერმანიისგან არ შეუზღიდია. Ну, когда это было, по-моему, с интернетом, а вот что-то в годах это ставишь, видимо, сам так, вот это все разводки, мы сам так. Ამბის მსხვერპლთა რეაბილიტაციის ცენტრში ადასტურებენ, რომ Amnesty International-ის ბოლო დასკვნაში საქართველო ორჯერ არის მოხსენიებული. პირველად 2006 წელს. აქ ნათქვამია, რომ ჩეხეთისგან საქართველო მწამებისთვის განკუთვნილი იარაღი ბულგარეთთან, რუმინეთთან, მექსიკასთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან და მონღოლეთთან ერთად შეიძინა. მეორედ კი ნათქვამია, რომ გერმანული ტვირთი, რომელიც მებაჟეებმა დააკავეს, ბანგლადეშისთვის, რუმინეთისთვის, ირანისა და საქართველოსთვის იყო განკუთვნილი. ძალიან ეგატრიად ფასდება თავსად რა თუნდა საათოს ამას იძენს სახელმწიფო, მაშინ რა შეჭirdება სახელმწიფოს იმ იარაღების შეძენა, რომელიც შეიძლება მხოლოდ წარმოებისთვის გამოიყენა ხო? Amnesty International-ის მოხსენების მიხედვით საქართველო არის ელექტროშოკების, ხელბორკილების, მაღალი ძაბვის ელექტროკამრების, ქიმიური შესასხურებლებისა და ბასრი გამონაზარდების მქონე ლითონის ხელკეტების მყიდველი. წამების იარაღის შეძენის გამო ბოლო გაფრთხილება საქართველომ გაეროსგან 2005 წელს მიიღო. Тумца Amnesty International-ის მოხსენებაში საქართველოს იარაღის შემძენად გაფრთხილების შემდეგ 2006 და 2007 წლებშია მოხსენიებული.